მოგესალმებით, ბათუმის საკრებულო ბოლო პერიოდში საზოგადოების ყურადღების ცენტრში არაერთხელ მოექცა. ჩვენ ვიხილეთ დაპირისპირება, მათ შორის ფიზიკური წინამოწვევის საკრებულომ კი ბათუმის 2022 წლის ბიუჯეტიც კი მიიღო. ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე ჩვენ სტუმართან თამარ მამეიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. თამარ, მოგესალმები, მადლობა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ, რომელიც თითოეულ მოქალაქეს ეხება, ხო? ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობა, როგორც საკუთარი აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლების თვალსაზრისით. ბოლო პერიოდში საკრებულოში მიღებული გადაწყვეტილებები ყველა ადამიანის მოკლედ ფოკუსში მოექცა, შეიძლება ითქვას. დაკომპლექტებულია საკრებულო ახალი დეპუტატებით, თუმცა ძველმა საკრებულოს წევრებმა დაამტკიცეს ბიუჯეტი. რასთან გვაქვს საქმე? რამდენად კანონიერი არის ეს გადაწყვეტილება? მოგესალმებით, მეც მართლა საინტერესო რეალობის წინაშე აღმოჩნდით, რბილად რო შევაფასოთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როდესაც გასული მოწვევის საკრებულოს ბათუმელმა ამომრჩეველმა უთხრა უარი, გადაირჩია. აბსოლუტურად სხვა მოცემულობა გვაქვს, ხო? დღეს საკრებულოში უმრავლესობა აღარ არის ყოფილი სახელმწიფო პარტია, ქართული ოცნება და არის უმრავლესობა ოპოზიციური, ხო? ნახეთ, ბათუმელი ამომრჩევლების არჩევანი არის ეგეთი. თუმცა ხედავთ, რომ ძველი მოწვევის საკრებულო კვლავ იღებს გადაწყვეტილებებს და ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი და ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე, რაც აქვს სათათბირო ორგანოს, ბიუჯეტის მიღება ამას იღებს ისე, რომ არ ელოდება ახალი საკრებულოს მოწევას. თუ სამართლებრივად გავყვევით ამ პროცესს, რა თქმა უნდა, სამართლებრივად ქონდა მას ამის უფლება და მხოლოდ იურიდიულ, თქვათ, კანონმდებლობას და ამ კაზუსებს თუ გავყვევით, შესაძლებელი იყო მათ ეს გადაწყვეტილება მიიღოთ, მაგრამ სამართლიანობის კუთხითაც თუ განვიხილავთ და ვთქვათ, პოლიტიკური მორალის კუთხით ამ საკითხს, რა თქმა უნდა, ეს ამ ყოლაფრისგან არის დაცლილი. მაშინ, როდესაც ბათუმის ქალაქის ამ მოსახლეობის საჭიროებებზე ადგენ ბიუჯეტს და მათ არჩევანს არ სემპატივს, ეგ უკვე რას ნიშნავს, რომ არ პასუხობ შენი ამ მრჩევლის მოთხოვნებს. წინამოწვევის საკრებულომ, ხო, რამდენი ბიუჯეტი მიიღო, ხო, 8 წელია დაახლოებით, 8 ჯერ მიიღო ბიუჯეტი, პირველი პრეცედენტია, როდესაც ესე ადრე დამტკიცდა ბიუჯეტი, სულ ახალი წლის წინა დღეებში მტკიცდებოდა ხოლმე ბიუჯეტი და პარალელურად ეს ბიუჯეტის მიღება უნდა იყოს ძალიან ღია პროცესი. რა დავინახეთ ახლა ამ ბოლო ამბავმა, რა გვაჩვენა ბიუჯეტის დაჩქარებულმა მიღებამ? მოსახლეობამ ვერ მიიღო ამ განხილვებში მონაწილეობა. თქვათ, ადრე თუ ვაკრიტიკებდით იმას, რომ ეს რო განხილვები და შეკრებები იყო ხელოვნური და ვთქვათ, ბოლომდე ვერ ემსახურებოდა მიზანს, ეხლა ნახეთ, რომ პირიქით თუ გაუარესება გვაქვს ამ კუთხის. საერთოდ არ ყოფილა ეს საჯარო განხილვები, ძალიან სწრაფად ვთქვათ, ბიუროს შემდეგ ეგრევე მიიღეს ეს გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, ამას როგორც ერთი მოქალაქე, ერთი ამომრჩეველი ვერაფრით ვერ დავეთანხმები, შეგუებაც მიჭირს, და თუმცა მოცემულობა სამწუხაროდ გვაქვს ესეთი. CSK ნიშნავს ამ თარიღს და გამოიყენა ეს არჩევანი გააკეთა, რომ დანიშნა ყველაზე უკიდურესი თარიღი აირჩია, ხო? მე მგონია, რომ ამ ორგანო, ამ ინსტიტუტმა კიდე უფრო ხელი შეუწყო პოლარიზაციას და კიდე უფრო დაძაბულობს და კიდე ამ ცუდი მაგალითის დამკვიდრებაში შეიტანა თავისი წვლილი. ახალი არჩეული მერი იწყებდა, შეუდგა თავისი უფლებამოსილების შესრულებას, ძველი მოწვევის საკრებულოსთან ერთად ღებულობს ბიუჯეტს და თქვათ, მას მიმართავს და კომუნიკაცია აქვს ძველი მოწვევის საკრებულოსთან, ხო? ესეც რაღაცა ნონსენსია. ბევრი სხვა გადაწყვეტილებებიც მიიღო, ხო? განაშენიანების რეგულირების გეგმა და გერგე დაამტკიცა ბევრ სადაო ტერიტორიაზე, სადაც ბევრი კითხვის ნიშანია. ანუ ისეთი საკითხები, რაც შეიძლებოდა, რაც ბათუმელებისთვის არის სადაო მნიშვნელოვანი, იწვევს დისკუსიას, ხო, ბევრი კითხვის ნიშნები ისმება, რაღაცნაირად მოასწრო და ყველა ვხედავდით, ამას არ სჭირდება ალბათ რაღაცა სამართლებრივ ნიუანსებში ჩაცტომა და თქვა CSK-ს როლზე საუბარიც. თქვენ ახსენეთ განაშენიანების გეგმა და ახსენეთ არაერთი თქვა ამ შემთხვევაში ობიექტი, სადაც შეიძლება ითქვას, რომ უკვე ძველი მოწვევის საკრებულომ მწვანე შუქი აუნთო შეიძლება ითქვას, ხო? და ჩვენ უკვე ქალაქში გვაქვს არაერთი შენობა, შენებლობა, რომელთანაც გვახსოვს არაერთი საპროტესტო აქცია, მუხტი, მოსახლეობის უკმაყოფილება. სწორედ ამ მოქალაქეების უკმაყოფილებას ჰქონდა თუ არა რაღაც კუთხის გამოსახელი, როდესაც ისინი ამ გადაწყვეტილებას იღებდნენ, ხო? აი, რაიმე ტიპის დისკუსია გასაგებია, რომ ვერ მოასწრებდნენ ფაქტობრივად, მაგრამ თუ იყო ამის ცდელობა და რა მემკვიდრეობა დაუტოვა ქალაქს უკვე ძველი მოწვევის საკრებულო, რამდენიმე ისეთი დეტალი რო გავიხსენოთ ყველაზე თვალსაჩინო. სამწუხაროდ ეს ძველი მოწვევის საკრებულო არის საკრებულო, რომელმაც
ვფიქრობ, რომ ცუდად დაამახსოვრა თავი ქალაქს და ყველაზე პრობლემური იყო. აი, მოქალაქეთა ხმა არის მოდ ამ საკრებულოში. შემილია ესეც პირდაპირიც ვიყო, იმიტომ რომ ბევრი მოთხოვნა რაც ჰქონდათ მოქალაქეებს და რაც გამოხატეს სხვადასხვა ფორმით, ძალიან კონსტრუქციულად და საკრებულოს ხდომებზე დასწრებით, ვთქვათ, შეხვედრების მოწყობით, ასევე აქციებითაც, ხო, ამას არ ქონია შესაბამისი გამოხმაურება ამ საკრებულოში. ჩვენ ვიცით, რომ ბოლო წლებში ძალიან აქტუალური იყო და აქტიური იყო პროტესტი, ვთქვათ, ურბანულ საკითხებთან დაკავშირებით, სამშენებლო ნებართვებთან დაკავშირებით. და რაც შეეხება ამ ბოლო ნებართვებს, გავიგეთ, რომ რაღაცა რამდენიმე დღის შუალედით, კი არა, და ერთ დღეში ჩანიშნეს რამდენიმე საჯარო განხილვა ერთად. და რაღაცა პრინციპში მოგიწევდა ერთი ბიუროდან მეორე შეხვედრაზე გადასვლა, რომ ყველა განხილვას დასწრებოდი და რაღაც ამაში სრულყოფილად ყოფილიყავი ჩართული, ვთქვათ, საკითხი დაინტერესებული ადამიანები. გითხრათ, რომ რაღაცა ცალკე მათი მხრიდან იყო მცდელობა ამ შეხვედრებში მონაწილეობზე, თქვა საჯარო განხილვების, არა, უბრალოდ ჩვენ ვნახეთ მერის საიტზე იდო ინფორმაცია, რომ არის განხილება ეს თემა და შემდეგ რაღაცა შიდა ჯგუფში გავორცელეთ ეს ინფორმაცია და ვინც მოახერხა და მოასწრო, მივედით რამდენიმე ადამიანი ვიყავით ამ განხილვებზე. ხო, რა, გამოხატეთ იქაც ჩვენი აზრი, თქვა აქტივისტებიც იყვნენ და მაგრამ ხაროთ მაინც საკრებულო ძალიან სწრაფად, ისე რომ ამაზე მიუხედავად იმისა, რომ კრიტიკა ისმოდა, არ ქონია მცდელობა, რომ კვლავ რაღაცა შეხვედრა ამ კრიტიკის მიზეზები ეკვლია და კვლავ შეხვედრა ქონოდა ამ აქტივისტებთან, იგივე საკითხით ის მცოდნე ადამიანებთან და თქვა სხვანაირ სხვა ჭრილში განეხილა. თამარ, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ასევე ის შედეგი, რაც დადგა, ხო, არჩევნებთან დაკავშირებით და განცხადებები. ამ შემთხვევაში, ბათუმის შემთხვევაში, ბათუმის მაგალითზე 19-16-თან დაკავშირებით 35 წევრისგან შედგება ბათუმის საკრებულო, 19 ოპოზიციური და 16 ამ შემთხვევაში სახელისუფლებო. ყველა საინტერესო საკითხი იყო ირაკლი კობახიძის განცხადებები ამ თემასთან დაკავშირებით, ის რომ იქ სადაც ამ შემთხვევაში მყარი უმრავლესობა არა აქვს და მყარი გარანტიები არა აქვს გადაწყვეტილების მიღებასთან დაკავშირებით, რებით ეს ყველაფერი შეიძლება, რა თქმა უნდა, და მათ ექნებათ ეს მყარი ოპერაციები. მსგავსი ტიპის განცხადებები ხელისუფლების წარმომადგენლისგან, ადამიანისგან, რომელიც თქო მაღალი ლეგიტიმაციით სარგებლობს, რაზე მიუთითებს, რა ტიპის პოლიტიკას კარნახობს ამ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმართველობის განვითარების კუთხით? კი, გვაფიქრებინებ სამწუხაროდ ეს, რომ ხელისუფლება მიმართავს მაინც ჩრდილოვან პოლიტიკას და ცდილობს დეპუტატების გადმობირებას და სამწუხაროდ, ხო, რაღაც გავრცელდა ამასთან დაკავშირებით, სატელეფონო ჩანაწერებიც ვნახეთ, ხო, ბოლოს და ვთქვათ, ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის დამოუკიდებელ კანდიდატად გადასვლამ და სტატუსის შეცვლამაც რაღაცა თითქოს ეს ეჭვები ცხადყო. რა თქმა უნდა, პოლიტიკოსი, პარლამენტის წევრი, ეს სახელისუფლებო პარტიის, თქვა, გავლენიანი ფიგურა, არ უნდა აკეთებდეს ეგეთ განცხადებებს. რაც არის ჩვენი ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა დღეს, ხო, პოლიტიკური პოლარიზაცია, ესეთი განცხადებები კიდევ უფრო ამძაფრებს ამას და კიდევ უფრო ხელს უწყობს ამ დაპირისპირებებს. როგორი განცხადება ეს? კიდევ ამ მრჩეველს დაუბრუნდები. ამ მრჩეველი ამბობს, რომ მე მინდა ამ საკრებულოში იყოს 19 ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, ხო, უმრავლესობა მე ავირჩიე მე ამ მრჩეველმა, რომლის ხმაც, რომელიც წყვეტს, ხო, ამ სათათბირო ორგანოს შემადგენლობას. მე ავირჩიე, რომ აქ უმრავლესობა იყოს ოპოზიციური. ანუ რაღაც გითხარი ამით, ხო, სახელისუფლებო პარტიას, ამაზე პასუხი არის ირაკლი კობახიძის იმის, რომ ჩვენ გვექნება მყარი უმრავლესობა საკრებულოში. ანუ ძალიან შეუსაბამოა. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის გადმობირების საკითხი უკვე არჩეული წევრების. სავარაუდო მოლაპარაკებებზე იყო საუბარი ნუგზარ ფუტკარაძესთან, ერთიან ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენელთან, რომ ჩვენ ვიხილეთ გახარიას პარტიიდან პოზიციის ცვლილება, მსგავსი ტიპის ცვლილება შეიძლება თუ არა რაღაც კუთხით დაუკავშიროთ ირაკლი კობახიძის განცხადებას და თუნდაც მართველი პარტიის დამოკიდებულებას, თუ როგორ სურს, რომ ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიმღებ ორგანოში ის იყოს ერთგვარად ყველანაირი ცვლილების გამტარებელი და მას ჰქონდეს ესე ვთქვათ შეუზღუდავი პრივილეგია ნებისმიერ საქმეთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, რატომ ხდება ეს ბოლო პერიოდში? ხო, ну რა თქმა უნდა, ხა სურვილი მართულ პარტიას რომ ჰქონდეს უმრავლესობა, რა თქმა უნდა აქვს. და კიდე ამასთან ერთად მნიშვნელოვანი ის, რა ფორმებით გამოხატავს ეს. ამის საჯაროდ ესე განცხადება და ესე რაღაცა ყვახე პოზიციის დაჭერა, ესე ვიტყოდი,
არ მგონია სწორი და კიდევ დაუბრუნდები იმას, რომ საერთოდ არ პასუხობს ამომრჩევლის ნებას და ამომრჩევლის მოთხოვნას. მაშინ როდესაც ამომრჩევლი გთავაზობს სულილებას და შენ ამ განცხადებით პასუხობ, რა თქმა უნდა, ეგ ვერ შედგება კომუნიკაცია შენსა და ამომრჩევლს შორის. ასევე, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი პრეცედენტია გადაბირება უკვე არჩეული დეპუტატების და ვთქვათ იგივე გახარიას პარტიასთან დაკავშირებით არის ხო ეჭვების საზოგადოებაში, ვთქვათ თვის პოზიციას გაიზიარებს ეს პარტია, არის თუ არა ეს ვთქვათ ქართული ოცნების პოზიციების გამზიარებელი თუ არ არის და მოკეთ ამ ესეთი პოზიციის ცვლილება ამ შემად სამეულიდან ხო ერთ-ერთი დეპუტატის რა თქმა უნდა ამას კიდევ ერთხელ ამ ეჭვებს საზოგადოებაში ამყარებს. სამწუხაროა რომ იგივე ოპოზიცია სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებთანაც იყო სავარაუდო და მოლაპარაკებები, თუმცა ამაზე ვერ დავწრომადები და ვერ ვიტყვი რაღაც სანამ საკითხის გამოძიება ხდება და სანამ ამაზე იტყვიან თქვათ იგივე სამართალდამცავები თავის სათქმელს, თუმცა რა თქმა უნდა ეს ძალიან სამწუხარო პრეცედენტებია და ზოგადად რომ შევეფასოთ ეს პოლიტიკურ ამინს, პოლიტიკურ პროცესს ძალიან აზარალებს და ძალიან აბინძურებს და რაღაც ეს პოლიტიკური კულტურა ჩვენ ხედავთ რომ ამ ბოლო არჩევნებზე კიდე უფრო გაუარეს და გაუმჯობესების ნაცვლად ხო ეგ არის ჩვენი პრობლემა. პოლარიზაცია რომელიც რამდენჯერმე ვახსენე, პოლიტიკური კულტურა რაღაც ეს სამართლისგან შეიძლება იურიდიულად სამართლიანი, მაგრამ სამართლიანობისგან დაცლილი პოლიტიკური გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა, აზარალებს პოლიტიკურ პროცესს. ეს კიდე განსაკუთრებით თვალშისაცემი ადგილზე, ადგილობრივი თვითმმართველობა, რომელიც არის ყველაზე ახლოს მდგომი რგოლი მოსახლეობასთან და პრინციპში პირველი გამხმოვანებელი მოსახლეობის ადგილობრივი საკითხების, ადგილმათი საჭიროებების უნდა იყოს ეს რგოლი. და ჩვენ რას ხედავთ, ეს საკრებულო ასწრებს გადაწყვეტილებებს ვის მიღებას ისეთ საკითხებზე, რომელსაც მოსახლეობას აქვს რაღაც სენსიტიური დამოკიდებულება, ხო? რომლებიც მათთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ვთქვათ, ახალ საკრებულოს უტოვებს ამ თავის ახალმა საკრებულომ თითქმის 6 თვე ცვლილების შეტანა არ შეუძლია ბიუჯეტში, ხო? მთელი წელი, სანამ ახალი ბიუჯეტის პროექტზე არ დაიწყება მუშაობა, უნდა იმუშაოს ძველი საკრებულოს დამტკიცებული ბიუჯეტი, ხო? სამწუხარო რეალობა, რაღაცა ტიპის პოზიტიური მოლოდინები არსებობს ამ საკრებულოსთან დაკავშირებით თავისი შემადგენლობიდან გამომდინარე, რა კი ვთქვათ, უმრავლესობა ფორმალურად მაინც ჯერჯერობით არის ოპოზიციო, რაღაც არსებობს, ხო? მაგრამ ესეთი გადაწყვეტილები რა თქმა უნდა ამ საკრებულოს მუშაობაზე იმოქმედებს ცუდად და ნუ ასევე ის ადამიანები, ვინც ამ ტემპში ფორცირებულად მიიღეს ბიუჯეტი, გვეყოლება კვლავ ახალი მოწვევის საკრებულოში. ეგეც არის ალბათ აღსანიშნავი. იდეაში დეცენტრალიზაციის კუთხითაც ხო და დემოკრატიის კუთხითაც მნიშვნელოვანია ადგილობრივი ხელისუფლების გაძლიერება. თქვენ რას ელოდებით, რა ძირითადი გამოწვევები და საჭიროებები აქვს დღეს თუნდაც ბათუმს? რა მიმართულებით სჭირდება საკრებულოს გაძლიერება და რა უნდა იყოს ის საქმეები, რითაც უნდა დაკავდეს უკვე შემდეგი 4 წელი ბათუმის საკრებულო? დეცენტრალიზაცია ახსენეთ და კი, ესეც არის დღეს ადგილობრივი თვითმმართველობის გამოწვევა, არა მხოლოდ ბათუმში, ნუ სხვა ქალაქებშიც ასევე და ნუ ჩვენს ქალაქშიც და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რომ ახალმა საკრებულომ შეძლოს ის რომ იყოს პოლიტიკური ნება კონდეს დამოუკიდებელი, რა და პოლიტიკური გავლენებისგან იყოს თავისუფალი და იყოს რეალურად თვითმმართველი. და ბევრი პრობლემის დასახელება შეიძლება, ალბათ ყველაზე თვალშისაცემი მაინც ურბანული საკითხებია და ვთქვათ გენგეგმაზე მიდის მუშაობა და იმედია რომ რაღაც წრაფად წავა ეს პროცესი და კიდევ არ გაიწელება დროში. მოქალაქეთა ჩართულობის მხრივ ვახსენე და ვერ დაიკვეხნის წინამოწევის საკრებულო და ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია საკრებულო იფიქროს და გააძლიეროს მოქალაქეთა ჩართულობა და ბევრი მეტად იფიქროს რა ადგილობრივ საკითხებზე და იკვლიოს. დამერწმუნეთ, არის ბევრი საკითხი ისეთი რომელიც მოქალაქეებს აწუხებს და თუნდაც რა ვიცი, რეკრეაციული ზონების ნაკლებობა, ნაგავსაყრელი, არ ვიცი, პრობლემა, ბევრი საკითხია, ხო? ამ ვთქვათ გარეუბნებში მცხოვრები ადამიანის პრობლემები, გაწვიმების დროს, მოკლედ, არაერთი საკითხის ჩამოთვლა შეიძლება. საკრებულოს სამუშაო ნამდვილად ბევრი აქვს, თუმცა მისი პირველი ფუნქცია მგონია დობის აღდგენა და გაჩენა, რომ ამომრჩეველი მოქალაქეები ენდონ მათ და მოქალაქეთა ხმა, რაც მეტად უნდა ისმოდეს საკრებულოში და ის პრობლემა, რამაც დააკნინა ჩემი აზრით საკრებულოს როგორც ინსტიტუტის როლი ჩვენს ქალაქში, მე მგონია, რომ რაღაცა პირველ რიგში ამაზე უნდა იმუშაოს. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის და მეც იმედს დავიტოვებ, რომ
უახლოეს მომავალში ნამდვილად მოქალაქეების დაკვეთას შეასრულებს ამ შემთხვევაში საკრებულო ჩვენთან უფრო ახლოს იქნება და მაქსიმალურად გამოიკვლევს იმ პრობლემებს და მოაგვარებს რა თქმა უნდა რაც დღეს არსებობს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას. მადლობა ასევე. თქვენი წარმატებები.